დღეს საქართველოს პარლამენტში განიხილება ჩემი და ჩემი თანაგუნდელების მიერ შეტანილი ინიციატივა საქართველოს უბლოკო სტატუსის შესახებ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არ უნდა განლაგდეს არც ერთი უცხო სახელმწიფოს ჯარი, არც ნატოს, არც ამერიკის, არც რუსეთის ჯარი და საქართველო არ უნდა გაწევრიანდეს არც ერთ სამხედრო ალიანსში, არც ნატოში, არც ოდეკაბეში და არც რომელიმე სხვაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი მხარს დაუჭერს ამ ინიციატივას. ჩვენ უკვე, როგორც კი პარლამენტი მიიღებს პროცედურულ გადაწყვეტილებას და გვექნება შესაბამისი დოკუმენტაცია, დავიწყებთ ხელმოწერას და ყველას, ვისაც უნდა საქართველოს მშვიდობა, სტაბილურობა, გამთლიანება, ქვეყნის კონფლიქტების მოგვარება და ეკონომიკური განვითარება, ამ ადამიანებს მოვუწოდებთ, რომ ჩაერთონ ხელმოწერების პროცესში და მოაწერონ ხელი უბლოკო სტატუსის შესახებ ინიციატივას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და საქართველოში ბოლო დღეებში განვითარებულმა დისკუსიებმა კიდევ ერთხელ ცხადყო, რომ დიახ, სწორედ რომ საქართველოს უბლოკო სტატუსი სჭირდება. იმისათვის, რომ ქვეყანა არ იყოს არც ამერიკის გუბერნია, შტატი უფრო სწორად და არც რუსეთის გუბერნია. საქართველოს ხელისუფლებაში და პოლიტიკურ წრეებში არიან ისეთი პოლიტიკური ძალები, რომელთა ერთი ნაწილი საქართველოს ამერიკის შტატობას თავაზობს, ხოლო მეორე ნაწილი საქართველოს თავაზობს რუსეთის გუბერნიად გახდომას. ჩვენთვის ერთიც მიუღებელია და მეორეც. ჩვენი ინიციატივა ემსახურება საქართველოს რეალურ სუვერენიტეტს, რეალურ დამოუკიდებლობას, რეალურ გაერთიანებას და ემსახურება იმას, რომ საქართველოს დღეს მსოფლიოში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე, რეგიონში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე აბსოლუტურად ადეკვატური პოლიტიკა აწარმოოს.